მოგესალმებით სასტავ, დაგიბრუნეთ ახალი ვიდეოთი. დღეს მე ვიღებ ისევ Brawl Stars და დღეს იქნება განსხვავებული ვიდეო. დღეს ვქაჩავ Dogs 1100. იმედია მოგეწონებათ ეს და დალაიქეთ ყველა. რავი, და დალაიქეთ არხი ასევე, გამოიწერეთ. დალაიქეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. და რავი, მოდი გავაგრძელებ 1-3 მატჩის შემდეგ რა. მოდი მეგობრებო, ერთ მატჩს გადავიღებ, ცოტა ხანი ესე ვიკემპერებ ეხა, იმიტომ რომ დოგით თუ არ იკემპერე, ისე ვერ მოიგებ, ისეთი ისაა ბროულერი. ესეც ესე. ცოტა დამპლურად კი ჟღერს ეხა დოგი თუ არ იკემპერე, ისე ვერ მოიგებო, მაგრამ აბა რავი, აუყო ძმა. ეხა შორს ხო არის რის ესეც ისე რომ მას ვქნათ. ედგარის ნაირია ძმა ეხა ესეც. ედგარი რა, აი ჯეკია იმენა. მოდი აი ეგრე. მენა ამ კატებს იმენა ვატყავებ, რასაც ქვია ძმა. აღარ მახსოვს სახელი რა ქვია. მოდი გავაგრძელებ შემდეგ 1-2 მატჩის შემდეგ და დაგებრუნდებით. ესე იგი მეგობრებო, ავქაჩე უკვე დოუგი 900 რაღაც თასზე, უკვე 86 მოვამატე და დაგიბრუნდებით 950 თასზე დაგიბრუნდებით. ესე იგი სასტავ ცოტა გაძლევდა გეიმპლეი უკვე დიდ რანკებიანებში და რავი. ვაი, მეგობრებო, მოსქენი 951 თასს ავიყვანე უკვე და ამასობაში უკვე მასტერი გოლდ 1-ზე გადავალ მალე და დაგიბრუნდებით შემდეგ მატჩში. ესე იგი სასტავ, ეხა ვარ 950 თასზე თუ არ 960-ზე გადავდივარ ეხა. მედია, ეხა მართლა არ დავიკლებთ თასებს. მოდი ცოტა ხან ვიკემპერებთ ეხა. მერე ხალხმა იმედია ცუც არ იფიქრებთ, კემპერობს, მაგრამ აბა დოუგით ისე სხვანაირად ვერ ითამაშები ეხა და როგორ საჭიროა ისე ვთამაშობ. მოდი დავილოდოთ 4 კაცი რო დარჩება, ან 3 გავიდით მერე. პროსტო სხვებიც კემპერობენ უეჭველე ვიცი. ოპა, აუ მიდი ბაზ მოკალი რა. ოი, ჯიგარი ხარ ძმაო. დაგიბრუნდებით როცა აი 1000 თასი როცა ავიყვანთ რა. 1000 თასის ბოლო, ანუ 1000 თასზე გადაყვანისას დაგიბრუნდებით. ესე იგი მეგობრებო, ეხა მე მხოლოდ 9000 გამინდა იმისთვის რომ გადავიდეთ 1000 თასზე. ესე იგი ეს არის ბოლო მატჩი და ოპა, გთხოვ ეხა. მე 4-ზე არ მინდა გავიდეთ, თორე 4 თასს მომატებს და მერე წვალება მომიწევს და არც მესამეზე მაწყობს, მეორე მაწყობს. მაგრამ მაწყობს რა, მთავარია თასი მომიმატოს და მოდი ვიკემპერებ ეხა მე ცოტას ვიდამპლებ, თორე ისე ვერ გამოვა აქ. ბოლო მატჩია ეს რო წავალოთ ეხა. ისე მასია ვერ გამოვა. ამასობაში დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. უკვე ძმა დაპაუზებული მაქვს ვიდეო, მე მგონი 1 საათია რა და თითქმის 1 საათია, ესე ვჩალიჭო. 1 საათი არ იქნება, მაგრამ 1:15 წუთია ვიდეო დაპაუზებული მაქვს და აქ ვიდეოს გარეთ ვქაჩავ ამ დოუგს და გთხოვთ დაალაიქეთ ვიდეო აუცილებლად და გამოიწერეთ არხი. გთხოვ, გადა. ვახ. ნუ რანაირად გადარჩა? ეგ რა გამოიყენა, ერთი მასე ვერ დარჩა. რანაირად გადარჩა ძმა? მეც ყავს დრაგო თუ დრაკო. მაგრამ არ ვიცი მაგის გამოყენება, ალბათ გაჯეტია რა. მოდი. არა, გთხოვ, არ მინდა, მესამე არა, მესამე არ მინდოდა. აი. რამდენი თასი მაკლია? ეხა უყურე, ჩემ ბედის რო ვიცი, შეიძლება წავაგო. ერთი თასი მაკლია, ვაიმე. გავსტარტოთ, დავაი, დავაი. ერთი თასიც ხარ და გადავალთ 1000 თასზე მეგობრებო, დოუგზე. ხო, ძალიან მინდა ეხა, ხო. იმედია არ წავაგებ ეხა ნაღდად. იმიტომ ეხა რომ უცებ რომ მოკვდა 7000 რო დამაკლოს, აი იმენა გავგიჟდები. უცებ დავაპაუზებ ვიდეოს და გებრუნდებით. ესე იგი სასტავ 8 კაცია დარჩენილი. ეხა მერვეზე გასვლა ნაღდად არ მაწყობს, იმიტომ რომ დამაკლდება არც მე ისაში მეშვიდეზე და ხო, ეხა მეხუთეზე მინდა გასვლა. მეხუთეზე რო გავიდე, უკვე ეგ არის საკმარისი უკვე. ხო. ფრენკ გადი, ფრენკ, ხო. ერთი თასი ღამაკლია, ხო, ფრენკ. ხელი არ შემიშალო ამისთვის. ესე, შიო. 1000 თასი დავდით მეგობრებო. ფრენკი მე მგონი აი ამ ბუჩქებშია წინ. წამო, ცოტა ხანი დავადგე, თუ რა ვქნა. არა, გაქრა ძმა. მაგრამ აქ იყო. მოდი ესე გაურაშოთ ამას. არა, ამასთან მოგების შანსი არ გვაქვს ეხა, იმიტომ რომ მოდი ესე. გეილ ეხლა, გეილ, ბიჭო, ატრაკე. აუ, კაი ძმა. კაროჩე მეგობრებო, ესეც ესე და დაიდო ჩვენი 1000 თასი დოუგზე. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო, იმიტომ რომ ამ ვიდეოში მხოლოდ ავიმატე ისა ამდენი ხნის განმავლობაში 200 თასი ამ ვიდეოში. ეს 1.5 საათში. ვაიმე. დოუგზე 1800 თასი. კი არა, 1800. გამოიწერთ არხი, დალექით ვიდეო და გააქტივეთ საერთო წინ, მათ გამოტოვოს შემდეგი ვიდეოები და მადლობა ვინც იყურებდით ამ ვიდეოზე. აბა ჰე და აბა ჰო. Peace.